იუსტიციის სახლი. ყველაფერი ერთ სივრცეში. პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი გაეროს განვითარების ხელმძღვანელს ჰელენ კლარკს შეხვდა, მათ განიხილეს ურთიერთთანამშრომლობის საკითხები. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით კლარკის ვიზიტი მნიშვნელოვანია, რადგან საქართველოს გაერთიანების ერების განვითარების ჯგუფთან რამდენიმე წლიანი თანამშრომლობა აკავშირებს. ერთობლივი პროექტები მომავალში გაგრძელდება. უსუფაშვილმა შეხვედრის შემდეგ უცხოელ სტუმარს იუსტიციის სახლი დაათვალიერებინა და სიმბოლურად საქართველოს პასპორტის გადასცა. ჩვენ განვიხილეთ სამოქალაქო ადმინისტრირების რეფორმის მნიშვნელობის საკითხი, რომელიც საპარლამენტო პროექტია. გაეროს განვითარების პროგრამა მთელს მსოფლიოში მუშაობს სამოქალაქო ადმინისტრირების რეფორმის საკითხზე და შეგვიძლია ჩვენი გამოცდილება საქართველოსაც გავუზიაროთ. ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს პარლამენტში განსახორციელებელ პროექტებზე, იმიტომ რომ პარლამენტს სჭირდება მეტი ცოდნა, გამოცდილება, სათანადო ინსტრუმენტები იმისთვის, რომ განახორციელოს თავისი ფუნქცია. ჩვენ ცხადია ვისაუბრეთ ქვეყნის დღევანდელ მდგომარეობაზე, იმაზე, თუ როგორ უნდა დავახციოთ თავი დღევანდელ გარკვეულ გარდამავალ პერიოდს მშვიდობიანად და ახალმა მთავრობამ შეძლოს იმ პოლიტიკის გატარება, რომელიც ხალხისთვის იქნება სასარგებლო. აიღეთ პასპორტი, პირადობის, დაბადების და ქორწინების მოწმობები, მიიღეთ მოქალაქეობა, დაარეგისტრირეთ ქონება თუ ბიზნესი, ისარგებლეთ დასრულებისა და ნოტარიუსთა პალატის სერვისი, გაეცანით მუდმივად განახლებათ სტატისტიკასა და საინტერესო ფაქტებს, მიიღეთ პასუხი თქვენთვის აქტუალურ კითხვებზე საიტის გიდისგან 24 საათის განმავლობაში. www.house.gov.gr იუსტიციის სახლი. ყველაფერი ერთ სივრცეში.